მოგესალმებით საინფორმაციო სააგენტო და რადიო სამხრეთის კარიბჭე იწყებს ახალგაზრდულ გადაცემას. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ლიზა გიორგაძე გახლავართ. ეს გადაცემაში მოგვიყვებით ახალციხელი და არამარტო ახალციხელი, სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით იმ ახალგაზრდების შესახებ, რომლებიც არიან საინტერესო ადამიანები, წარმატებულები და ასევე ისინი გაგოცნობენ თავიანთ საქმიანობას ჩვენი გადაცემის საშუალებით. დღევანდელი ჩვენი პირველი გადაცემის სტუმარი კი მეხუთე საჯარო სკოლის მეთორმეტე კლასის მოსწავლე სალომე სანდროშვილია, რომელმაც მონაწილეობა მიიღო სამცხე-ჯავახეთის სკოლებს შორის ერთ-ერთი პირველი იყო და მონაწილეობა მიიღო საზოგადოებრივ მაუწყებლის ლიტერატურულ შოუში „წიგნები თაროზე“, ასე ერქვა ამ შოუში. პროექტში მონაწილეობის შესახებ კი სალომე თვითონ მოგვიყვება. მოგესალმები სალომე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა, რომ მომიწვიათ და სასიხარულოა, რომ საშუალება მაქვს გაგიზიაროთ ის, თუ როგორი გამოცდილება მივიღეთ ამ გადაცემაში. პირველ რიგში ვიტყვი ცოტას ამ გადაცემის შესახებ. ის დაიწყო იანვარში. პირველივე დღიდან აქტიური მაყურებელი ვიყავ, რადგან ძალიან მიყვარს მხატვრული ლიტერატურა. უკვე გაზაფხულზე საშუალება მოგვეცა, რომ ჩავრთულიყავ ჩვენც ამ პროექტში და მე და ჩემი თანაგუნდელები ვიყავით წიგნების თაროში, ვითამაშეთ და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ და ძალიან საინტერესო პროექტი იყო, მინდა აღვნიშნო. საინტერესოა, როგორ მოხვდით ამ შოუში? ეს იყო რაღაცა კონკურსი, შესარჩევი კონკურსი გაიარეთ, რაღაცა დოკუმენტები, თქვენი მონაცემები გადააგზავნეთ გადაცემაში და ისე მოხვდით, თუ ანუ რა ფორმით მოხვდით ამ გადაცემაში? პირველ რიგში განაცხადი მოვიდა ჩვენს მეხუთე საჯარო სკოლაში, ასევე ყველა სკოლაში მივიდა მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ შევაგროვეთ მონაცემები, სამი მონაწილე ვიყავით მთელი სკოლიდან, ადგინეთ გუნდი, დანარჩენები იყვნენ ჩემს გარდა ანიანა ნიაშვილი და რუსთან მურვანიძე. პირველ ეტაპზე გადააგზავნეთ ჩვენ მონაცემები, შემდეგ დაგვიკავშირდნენ, გავიარეთ გასაუბრება ელექტრონულად და შემდეგ უკვე აგვირჩიეს, როგორც აღმოჩნდა ერთადერთი სკოლავით სამცხე-ჯავახეთში და უკვე შემოდგომაზე მიგვიწვიეს ჩაწერაზე, გადაცემის ჩაწერაზე, საზოგადოებრივ მაუწყებელზე. აი თუ იცით თან გითხრეთ, ან გაგაცნეთ, აი რა კრიტერიუმებით შეგარჩიეს თქვენ სამი? ანუ თვითონ არ გაოცნიათ, მაგრამ აშკარა იყო, რომ ეს იყო მხატვრული ლიტერატურის ცოდნა, რაღაც საბავშვო დონეზე ყველას გმართებდა. თვითონ გასაუბრება, რომელიც ჩაგვიტარდა, ვიდეო გასაუბრება, იქ დაგვიშვეს კითხვები სხვადასხვა მწერლების შესახებ, სხვადასხვა ნაწარმოებების შესახებ და ამის საშუალებით გახდა ცნობილი, შევძლებდით თუ არა ჩვენ, რომ უკვე უფრო დიდი მასშტაბის გადაცემაში მიგვეხო მონაწილეობა. ძალიან საინტერესოა სალომე. აი მაინტერესებს კიდევ, რა იყო ამ გადაცემის მთავარი პრინციპი? ანუ გადაცემაში მონაწილეობის დროს თქვენ უშუალოდ რისი გაკეთება მოგიწიათ, როგორ უნდა მიგეყოთ მონაწილეობა, ასე ვთქვათ? ანუ გადაცემაში მონაწილეობის დროს სხვადასხვა რაუნდებისგან შედგებოდა. ანუ ერთ-ერთი რაუნდი იყო მაგალითად გულშემატკივრის რაუნდი, სადაც გულშემატკივრებს უსვამდნენ თვითონ კითხვებს. დანარჩენები ძირითადად იყო ჩვენთვის, მთლიანი გუნდისთვის დასმული და ასევე ერთი რაუნდი იყო ბლიცტური, სადაც რჩებოდა ერთი მონაწილე მთლიანი გუნდიდან. ამ შემთხვევაში მე ვიყავი და ანუ ერთი წუთის განმავლობაში მომიწია, რომ რაც შეიძლება მე შეკითხვაზე გამეცა პასუხი. და ვის დაუპირისპირდით და რამდენად, ასე ვთქვათ, რთული და ძლიერი, უფრო სწორად ძლიერი კონკურენტები ყავდათ თქვენ? ჩვენ დაუპირისპირდით თბილისის 21 საჯარო სკოლას. ვფიქრობ, რომ მართლაც ძლიერი კონკურენტები იყვნენ. შეიძლება ვცდები, მაგრამ ასე ვიცი, რომ ისინი შარშანაც იღებდნენ მონაწილეობას ამ გადაცემაში. ჩვენ დებიუტანტები ვყავით, არც გამოცდილება ჰქონდა და შესაბამისად გაგვიჭირდა მათთან შერკინება. ძალიან საინტერესო. ძირითადად ეს კითხვები, რაც თქვენ დაგისვათ ამ წამყვანმა, რა სფეროებს მოიცავდა, ზოგადად რომ ითხრა, რაზე უნდა გაგეცათ პასუხი და რამდენად გაგიჭირდათ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა? ანუ ეს იყო მხატვრული ლიტერატურის შესახებ, რა თქმა უნდა. იყო როგორც ქართული ლიტერატურა, ისე უცხოური, თუმცა მეწილად უცხოური იყო, და ასევე იყო საბავშვო მწერლები, იყო კლასიკური ლიტერატურა, როგორც დიუმა მაგალითად, და ანუ მათზე მოგვიწია ჩვენ პასუხის გაცემა და ვფიქრობ
ასე თუ ისე რთული იყო, რადგანაც ანუ ზუსტად არ ვიცოდით რა ტიპის ლიტერატურიდან შეგხვდებოდა კითხვები. ანუ ეს კითხვები რაც უკვე შეგხვდათ, იყო რაღაცა თქვენთვის რაიმე იყო დაუშვათ უცნობი, რომელიც შესახებად ჯერ არ იცოდით, თუ წაკითხული ქონდათ ან სკოლიდან იცოდით? ანუ ძირითადად სკოლიდან არაფერი არ ვიცოდით, ეს იყო უფრო კლასგარეშე ლიტერატურა, ამას არის აქცენტი, რომ კლასგარეშე ლიტერატურის პოპულარიზაციას ეწევა ეს გადაცემა, და ანუ კი იყო რამოდენიმე შეკითხვა, რომელზეც ვერ გავაცით პასუხი, იმიტომ რომ არ ქონდა წაკითხული, და ძირითადად ჩვენ მაინც კლასიკურ ლიტერატურას ველოდებოდით, და ანუ საბავშვო მწერლები რომ შეგხვდა, ცოტა მომზადებლები შეგხვდით ამ კითხვებს. კონკრეტულად შენ მიიღე მონაწილეობა ბლიც კითხვებში, ხო? მაინტერესებს, რომელი უფრო რთული იყო შენთვის, ეს ბლიც კითხვებში მონაწილეობა თუ ის კითხვები, რომლებზეც ძალიან ბევრი ინფორმაციას გაწუდიდათ წამყვანი და შემდეგ ამასთან ერთად დაფიქრების დროც გქონდა, რომ დაფიქრებულიყავდი და უშენ პასუხი ისე გაგეცა, რომელი უფრო რთული აღმოჩნდა შენთვის? ესე ცალსახადრო თქვა, რომელი უფრო რთული იყო, არ შემიძლია. მაგალითად ბლიც კითხვები იყო უფრო მარტივი, ეს მთლიანი გუნდისთვის დასმული კითხვები, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო დამოკიდებული დროზე და იყო უფრო, რა ვიცი, ვრცელი განმარტება ჰქონდა, ანუ ზოგადი განმარტებები იყო იქ და რთული იყო მიხვედრა, და ბლიც კითხვებში კონკრეტული იყო და თუ იცოდი, ადვილად გასცემდი პასუხს. თუმცა დროის ფაქტორი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი წუთი ჰქონდა განსაზღვრული და ამ ერთი წუთის ფარგლებში უნდა დამაგრავებინა ქულები, და ანუ ამ მხრივ ძალიან რთული იყო მართლა, იმიტომ რომ შეიძლება დაფიქრება დამჭირვებოდა რაღაც შეკითხვას და ამაში დრო დამეკარგა. აი ზოგადად ესეთ გადაცემებში ემოცია, დაძაბულობა, აზარტულობაც, როგორ გქონია, აი რა როლს თამაშობს და როგორ ფიქრობ, აი ამ შემთხვევაში ამ გადაცემა კონკრეტულად შენზე, ეს გადაცემა აისახა ამ კუთხით უარყოფითად, ანუ რას ნიშნავდა ეს შენთვის, რა იყო? კი, ემოცია მართლა ძალიან დიდ როლს თამაშობს ასეთი ტიპის გადაცემებში. ძალიან ნერვიულობდით სამივე მონაწილე, მე განსაკუთრებით, როდესაც ბლიც ტურზე დავრჩი და ანუ იქ რამოდენიმე კითხვას მაგალითად ვერ გავეცი პასუხი, არა იმიტომ რომ არ ვიცოდი, იმიტომ რომ ნერვიულობდი და დაძაბულობისგან უცებ ვერ გავიხსენე. ამიტომ ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან დიდ როლს თამაშობს ემოცია და ნერვიულობა და ასე შემდეგ. და აი პრიზი, რომლის გამოც ეს გადაცემა ტარდება, ესე მთელი საქართველოს მასშტაბით იღებენ სკოლის მოსწავლეები მონაწილეობას, რა არის ეს პრიზი? ამაზე პრიზიც რომ ესაუბრო. ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი პრიზი, ორკვირიანი საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. შაშანდელი მონაწილეები უკვე იყვნენ წასული, გამარჯვებულები ამ სკოლაში და ანუ უფრო აღფრთოვანებულები იყვნენ და ჩვენ სკოლა მონაწილეს უფრო მეტი შემართება ჰქონდა, რომ ამ პრიზისთვის გვებრძოლა, და ამას გარდა, ნუ ყველა მონაწილეს მიუხედავად იმისა, ის გახდება ფინალისტი თუ არა, დაგვირიგდა წიგნები, ბლოკნოტები, ბრენდირებული კალმები და ასე შემდეგ. წეღანა აღნიშნე, რომ თქვენი მოწინააღმდეგე სკოლა უკვე მეორედ იღებდა მონაწილეობას და თქვენ დებიუტანტები იყავით. კიდევ თუ მიიღებთ მონაწილეობა, თუ გააქვთ სურვილი, რომ მიიღოთ მონაწილეობა გადაცემაში და იბრძოლოთ თუნდაც აი პრიზისთვის, რომელიც საბოლოოდ გამარჯვებულ სკოლას შეხვდება, ასე ვთქვათ? კი, ძალიან დიდი სურვილი გვაქვს სკოლას, რომ მივიღოთ კიდევ მონაწილეობა. სამწუხაროდ მე უკვე ასაკი აღარ მიწყობს ხელს, მაგრამ სტუდენტებისთვისაც არის ეს გადაცემა, ტარდება საფხულში სტუდენტური სეზონი, და როდესაც სტუდენტი გახდები, ეს უმალე იქნება, აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას, და ასევე ჩემი თანაგუნდელებიც, რომლებიც ჩემზე ერთი წლით პატარები არიან, მოახერხებენ, რომ მოსწავლეთ სეზონშიც იასპარესონ და რა ვიცი, მათაც უგულშემატკივრებ აუცილებლად. რა ასაკის მოსწავლებს შეუძლიათ მონაწილეობას მიღება, ესეც რომ დაგვიზუსტოთ? თუ სწორად მახსოვს, ეს არის 14-დან 16 წლამდე. ან როდესაც რეგისტრაცია გავიარეთ, მაშინ 16 წლის ვიყავი და მქონდა საშუალება, რომ მონაწილეობა მიიღო და უკვე 17-ის გავხდი. ძალიან კარგი. მაინტერესებს, ერთვები თუ არა მსგავს პროექტებში და აი აქამდე ამ პროექტის გარდა კიდევ რაიმე გამოცდილება თუ გქონდა ამ კუთხით, ასეთ რაღაცა ინტელექტუალურ კონკურსებში მონაწილეობის ან თუნდაც გადაცემების? ძალიან მრავლად არის მსგავსი სახის გადაცემები, ჩვენს მედია სივრცეში ეს კარგად ვიცით.
ანუ ინტელექტუალურ პროექტებში ბევრჯერ მიმიღია მონაწილეობა, მე თვითონაც ხშირად ჩამიტარებია სხვადასხვა ვიქტორინა, პრეზენტაცია ჩემ სკოლაში, არასამთავრობო ორგანიზაციებში წიგნიერებასთან დაკავშირებით, თუმცა ტელევიზიაში და ეთერში პირველად ვიყავი და ამ მხრივ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე. და ურჩევდით თუ არა შენს თანატოლებს მიიღონ მსგავს პროექტებში მონაწილეობას და იყვნენ ააქტიურები, ასე ვთქვათ. კი, რა თქმა უნდა, ურჩევდი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, გამარჯვებული გახდები იმ კონკრეტულ თამაში თუ არა, იღებ ძალიან დიდ მოტივაციას იმისას, რომ უფრო მეტი წაიკითხო, უფრო მეტი ისწავლო, უფრო ჭკვიანი გახდე და ამ მხრივ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩემი აზრით ყველა ახალგაზრდამ უნდა მიიღოს ასეთ პროექტებში და გადაცემებში მონაწილეობა. ძალიან კარგი, სალომე, მოდით უკვე დასასრულის კერო წავიდეთ და ასე ვთქვათ, ეს ჩვენი გადაცემა შევაჯამოთ. ძალიან მოკლედ რომ ითხრა, რა მოგცე შენ ამ გადაცემამ, ამ გამოცდილებამ, თუმდაც ამ დაძაბულმა სიტუაციამ, ამ ემოციებმა, ამ კითხვებამ, ყველაფერმა და ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდები ხართ ყველანი, ვინც იღებთ ამ გადაცემაში მონაწილეობა და რამდენიმე სიტყვით რომ ითხრა სამომავლო გეგმების შესახებ ამ კუთხით თუ გაქვს რაიმე გეგმები შენი აქტიურობის მხრივ. როგორც უკვე აღნიშნე, მართლაც დიდი გამოცდილება მომცა ამ გადაცემამ. ასე ვფიქრობ, რომ მეორე თუ კი მოხვდები ტელეეთერში, ასე ძალიან აღარ ვინერვიულებ, რადგანაც უკვე ნაცნობი გარემო იქნება, თუნდაც ეს კამერები, მიკროფონები და ასე შემდეგ. ანუ აქტიური ყოველთვის ვიყავი, უკვე ადრეული ასაკიდან სხვადასხვა პროექტებში ვერთვებოდი და ვფიქრობ ამას მომავალშიც გავაგრძელებ. წიგნების თაროც ერთ-ერთი მონაკვეთი იყო ამ ჩემი აქტიურობის და რა ვიცი, ალბათ კიდევ რამდენჯერაც მომეცემ ამ გადაცემაში წასვლის შესაძლებლობა, იმდენჯერ გამოვიყენებ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა სალომე, მე წარმატებებს გისურვებ და იმედი მაქვს, რომ შენ და კიდევ არაერთი ახალციხელი თუ ჩვენი რეგიონის ახალგაზრდა ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნები კიდევ შენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, რომ გამონახეთ, რომ იმისათვის, რომ გვესაუბრა ამ საინტერესო პროექტის შესახებ და მე ის გადამრჩენია, რომ დაგემშვიდობო და წარმატებები გისურვო. უნდა დავემშვიდობო ჩვენს მსმენელსაც და არა მარტო მსმენელს, ჩვენი გადაცემის ნახვა შესაძლებელი იქნება სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდის საშუალებით SK News G. თუმცა ყოველ სამშაბათს 4 საათზე შეგიძლიათ უსმინოთ რადიო სამხრეთის კარიბჭეს და ახალგაზრდულ გადაცემას. მე ამ გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. მე საუკეთესო სურვილებით უკვე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.